გამარჯობა. ქართლოს სახელი შედგება ორი სიტყვისაგან, ნიშნავს უხუცეს დიდება, ქართლ პლუს ლოს. ჯერ განვიხილოთ სიტყვა ქართლ. შუმეროლოგები თვლიან, რომ ამ სიმბოლოს სავარაუდო ფონეტიკური შესატყვისებია გალ, ან ქალ, ან კალ. დაზუსტებით თავადაც არ იციან. სამაგიეროდ ჩვენ ვიცით, გამომდინარე ქართული ენიდან. აღნიშნული სიმბოლოს სწორი ფონეტიკური შესატყვისია ქართლ, დიდი, უფროს, უხუცესი. მარტივად ავხსნათ ასე, ეს სიტყვა ქარ, უხუცესი ტრანსფორმირდა სლავურ ენებში როგორც ცარ, მეფე, ასევე პროტოსლავურში, ცეზარ და პროტოდასავლურ გერმანიკულში, კეისარ, მმართველი იმპერატორი. ქარ ადრეულ ეტაპზე ტრანსფორმირდა მათ დამპყრობელ აქადურ სემიტურ ენებშიც, შარად, შარომ, მეფე. ახლა კი განვიხილოთ სიტყვა ლოს, შუა საუკუნეების ინგლისური ლოს, რეპუტაცია, დიდება, ძველი ფრანგული სიტყვიდან ლოს, დიდება, დადებითი რეპუტაცია, ლათინური ლაუს, ქება დიდება, ლაუდის დუბლიტი, დიდება ან ქება, ქების ჰიმნი, ლოცვა, ინგლისური ენიდან, რედუპლიკაცია, შუალედური ფორმა, ლორდი, ლორდის სინონიმი, ძლიერი ემოციის გამოხატვა, გაოცება, გალისიური ზმნა, ლო, შექება, ქება, ესპანური ზმნა, ლო, გარდამავალი სინონიმი ქება, ასევე ლოს, ერთ-ერთი ფორმა ქართულში გვხვდება, მაგალითად შეძახილი, სადიდებელი წინადადებისთვის, ღმერთო ჩემო, ასევეა ინგლისურში, მაგალითად Lord your glory. დასკვნა, ქარ, შარ, ცარ, კაროლ და ასე შემდეგ სხვადასხვა ენებში ტრანსფორმირებულია საერთო წარმომავლობის წინარე ქართლ სიტყვიდან, ნიშნავს დიდს, ხანდაზმულს, უფროს, უხუცეს, მეფეს, მმართველს, ანუ მათი საერთო წინაპარია უძველესი შუმერული წინარე ქართველური სიტყვა ქართლ, ხოლო ლოს ნიშნავს დიდებას, ქება დიდებას. მათი შერწყმით მივიღებთ ქართლ პლუს ლოს, ანუ უხუცეს პლუს დიდება, ტრანსფორმირებული სხვადასხვა მოგვიანებით ენებში მეფეს დიდება. გადადით ჩვენს YouTube არხზე, გთხოვთ უყუროთ სხვა ვიდეოებსაც, გამოიწეროთ არხი, მოგწეროთ კომენტარები და შეკითხვები. მადლობა.